ნამო ახალი გაზეთი თუ არა მისი რედაქცია უცხოვ ალეთებს გადაწყავს პირველ ნომერში და საზოგადოებას აუცილებს თავისი დედაზე თავისი მიმართულება. ამ სიტყვებით გამომცემლობა მკითხველს ახალი გაზეთის გამოსვლას ამცნობდა. ამ გაზეთით კი ქართველი ერის ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყებოდა. წლების განმავლობაში მოსახლეობისთვის საზღვარგარეთ მომხდარი ამბებიცა და საკუთარ ქვეყანაში განვითარებული მოვლენებიც სწორედ ისე აღიქმებოდა, როგორც ამას პერიოდული გამოცემის კორესპონდენტები აღწერდნენ. ზუსტად 115 წლის წინ ქართველებმა ფაქტების გაზეთ ივერიასეული აღქმა დაიწყეს. 1867 წელს ილია ჭავჭავაძის რედაქტორობით მისი პირველი ნომერი გამოვიდა. ივერია ორი წლის განმავლობაში, როგორც ყოველკვირეული პერიოდული გამოცემა, ისე იბეჭდებოდა. 1869-1885 წლებში მას ჟურნალის სახე ჰქონდა. 1886 წლიდან კი ისევ გაზეთად გადაკეთდა, რომელიც ახალ ამბებს მკითხველს უკვე ყოველდღიურად აცნობდა. სხვადასხვა დროს გაზეთს ილია ჭავჭავაძე, სერგეი მესხი და ივანე მაჩაბელი რედაქტორობდნენ. ივერიის დახურვამდე კი მისი რედაქტორი ფილიპე გოგიჩაიშვილი იყო. ეროვნული არქივის საცავში გაზეთის ყველა პერიოდის ნომერია დაცული. ილია ჭავჭავაძემ ჩაუყარა საფუძველი პუბლიცისტურ ჟანრ შინაურ მიმოხილვას, სადაც აისახებოდა ქვეყნისა და ხალხის ყოველდღიური ცხოვრების პრობლემები და მისი გადაჭრის გზები. გამოცემა მრავალფეროვანი იყო, მეტად აქ იბეჭდებოდა როგორც გლეხების მოძრაობა ჩვენში და საზღვარგარეთ, იბეჭდებოდა ასევე საქართველოს ისტორიის შესახებ, ეთნოგრაფიის, გეოგრაფიის, ენათმეცნიერების შესახებ საკითხები. მნიშვნელოვანი ადგილი ჰქონდა დათმობილი ამ გამოცემებში ქართული ხალხის განათლებასა და განათლების საკითხებს ზოგადად. ყორანმა ყორანს გასცახა იალბუზის ამთასაო, ადე წავიდეთ დობილო, დროა გავუდგეთ გზასაო. ვაჟა-ფშაველას ამ ლექსმა თავის დროზე ცენზურა ვერ გაიარა და ვერც ივერიის ფურცლებზე მოხდა. ეროვნულ არქივში მრავლადაა ცნობილი მწერლებისა და პუბლიცისტების კორესპონდენციები თუ ნაწარმოებები, რომლებიც ცენზურის კომიტეტს ვერ სცდებოდნენ და არ იბეჭდებოდნენ. ხარის ძალიან საინტერესო მასალა ცენზურის კომიტეტის ფონდში. ეს მასალა რა შეეხება მანამ სანამ გაზეთი დაიბეჭდებოდა, იბეჭდებოდა მისი სასიგნალო ვარიანტი და თითოეული სტატია, თითოეული ლექსი თუ სხვა მხატვრული ნაწარმოები, რომელიც ამ გაზეთში იბეჭდებოდა, ექვემდებარებოდა ცენზურას, რუსულ ცენზურას. ამ სტატიებში, როგორც ჩვენ გადავხედავთ ამ მასალებს და ნახავთ და შევისწავლით, ჩანს, რომ იბლოკებოდა ისეთი შინაარსის სტატიები, რომელიც ეხებოდა ერს, ეროვნულობას, ქართულ ენას, ქართული ენის სიწმინდეს. გარდა იმ თემებისა, რომლებიც ეროვნულობას ეხებოდა, იბლოკებოდა ყველა ის სტატია, რომლებშიც ქართული ეკლესიის ავტოკეფალია იყო ნახსენები, ან ქართული ხალხის წინაშე მართლმადიდებლობის განსაკუთრებულ როლზე საუბრობდნენ. აქ წერია, რომ ქართველმა ხალხმა ბოლო პერიოდში სარწმუნოებაზე გული აიყარაო და ამის უმთავრესი მიზეზი ის არის, რომ საქართველოს რუს საეგზარხოსოს დაარსების შემდეგ ქართველებს წაართვეს უფლება თავის შორის მწყემსთა ამორჩევისა, სასულიერო კასტის დაწესებისა და მას შემდეგ, რაც ზოგიერთ ტაძარსა და ეკლესიაში რუსი მღვლები დანიშნეს, ქართველებმა გული საყრა დაიწყეს ეკლესიისგან. იძულებული გახდნენ ვითომ და სამღვდელოების ყოფა მდგომარეობის უზრუნველსახოფად 800-მდე ტაძარი და 15-მდე მონასტერი გაეუქმებინათო. 1906 წლის 27 აგვისტოს ქართველი ხალხის ცხოვრებაში ის ეტაპი დასრულდა, რომელსაც ივერია ერქვა. თუმცა მოგვიანებით მისი აღდგენის მცდელობა რამდენჯერმე იყო. გაზეთის 27 წლიანი ისტორიის მანძილზე ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, იაკობ გოგებაშვილი, ვაჟა ფშაველა და ალექსანდრე ყაზბეგი თავის ყველაზე მნიშვნელოვან სათქმელს სწორედ მისი ფურცლებიდან ამბობდნენ.